Ti deva Jesus. Modit gavagrzelot romelta mimartzel, romelta miatetavis mezhre mukhli. Pavle Motsikuli tsers romaelebs. Imitom rom tu sheni bagit aghiareb rom Ieso upalia და შენი გულით ირწმუნებ, რომ ღმერთმა მკვდრეთით აღადგინა ის გადარჩები. პავლე მოციქული გვაძლევს გადარჩენის, ანუ ცხონების, ანუ სიკვდილის შემდეგ ზეცაში მოხვედრის ფორმულას. Pavle Motsikuli arcers. Tu shens kelexse itqian khmertma tskhonoso. Da moiqvan gdels da shens tskhedartan paraklis gadaixtis da tsesaugebs mashin gadarchebi. Ar is asi arcers. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი პატიოსანი წესიერი მართლმადიდებელი მღვდელი არსებობს, ცხედარს რაც არ უნდა პროცესები ჩაუტარო, ფსალმუნები წაუკითხო, წესი აუგო, ანუ რაღაც რიტუალები ჩაუტარო, რაც არ უნდა დიდი ქელეხი გადაუხადო, ეს მას გადარჩენას ვერ მისცემს. პავლე მოციქული ამბობს, თუ შენი ბაგით აღიარებ, რომ იესო უფალია. რას ნიშნავს ეს? უფალი ნიშნავს ბატონს, ანუ შენ აღიარებ, რომ მისი გზები დადიხარ. შენს ცხოვრებაში არის სხვადასხვა გზაჯვარედინი. მარჯვნივ უნდა წახვიდე ან მარცხნივ უნდა წახვიდე. მარცხნივ წახვალ კარგფულს იშოვი. მარჯვნივ წახვალ შეიძლება მხოლოდ ღირსება შეინარჩუნო. და შენი გულით ირწმუნებ, რომ ღმერთმა მკვრეთით აღადგინა იგი. მაშინ გადარჩები. იმიტომ რომ თუ შენი ბაგით აღიარებ, რომ იესო უფალია და შენი გულით ირწმუნებ, რომ ღმერთმა მკვრეთით აღადგინა იგი, გადარჩები. გავიმეორეთ. დღეს ვისაც არ უნდა შეკითხოს, წამს იესო რომ აღდგა მკვრეთით, გეტყვის კი? წამს იესოს ჯვარცმა? წამს. ქრისტიანი ხარ? ქრისტიანი ვარ. რას ნიშნავს აღიარებ, რომ იესო აღდგა მკვრეთით? რატომ არის მნიშვნელოვანი აღდგომის აღიარება? იესო ქრისტეს აღდგომით მამამ დაამოწმა, რომ მისი მსხვერპლი მიღებულია. იესო ქრისტე, რომელიც ჩაისახა მარიამში და ჩვენ არ ვიცით რა მოხდა ფიზიკურად, ვიცით მხოლოდ ის, რომ ჩვეულებრივად კაცისა და ქალისგან არ დაბადებულა იესო. დაწერილი არის, რომ სულიწმინდამ დაჩრდილა მარიამი და ჩაისახა მასში ჩანასახი. ჩვენ არ ვიცით რა პროცესი მოხდა, მაგრამ ფაქტია, რომ მარიამი დაორსულდა და ჩვეულებრივ გაჩნდა იესო. მაგრამ ჩვენ ასევე ვიცით, რომ იესომ თავისი რწმენით მიიღო გამოცხადება, რომ ის არის ქრისტე, ანუ ის არის მხსნელი მთელი კაცობრიობის, რომ მთელი კაცობრიობის ცოდვებს აიღებდა თავის თავზე. და როდესაც იესო ჯვარზე ავიდა, მან თქვა და ამ განწყობით ავიდა, რომ ის იყო წმინდა და მთელი კაცობრიობის ცოდვები მასზე გადავიდა,
შენიც და ჩემიც. და რომ მოკვდა და სისხლი დაიღვარა, ჩვენ ვიცით, რომ მისი სიწმინდე წმინდა იყო ჩვენი საკუთრება, ხოლო ჩვენი ცოდვების გამო ის დაიკლდა ჯვარს. მაგრამ ახლა საჭირო იყო მამის დასტური, რომ ღმერთმა მიიღო ეს მსხვერპლი, რომ ღმერთმა მართლაც ჩვენი ცოდვები გაანულა და ასე ვთქვათ, წაშალა ჩვენგან. ზუსტად ამის დამოწმება იყო ის, რომ იესო ქრისტე აღადგინა მკვდრეთით. დიდება იესოს. ამიტომ, როდესაც ჩვენ გწამს ეს ყველაფერი, მარტო როდესაც ჩვენ გეკითხებიან, რომ გწამს იესო ქრისტეს ჯვარცმა, კი მწამს, მოკვდა და მერე გაცოცხლდა. ეს კი არ არის მთელი ეს პროცესი, მთელი ეს ბუკეტი ყველაფრისა გჯერაში, რომ მართლა მიღებულია შენი ცოდვები. მართლა განულებულია შენი ცოდვები და იესოს მსხვერპლი არის მიღებული. და თუ კი ეს ყველაფერი გწამს, მაშინ გადარჩები. მხოლოდ ქრისტეს რწმენა ვერ გადაგარჩენს, არამედ მისი აღდგომის რწმენაც, ანუ გწამდეს, რომ აღდგა. და მონათლა რა არის? ჩვენ ვიძირებით წყალში და ეს ნიშნავს, რომ ჩვენ წამს ვაცხადებთ, რომ ქრისტე მოკვდა და ჩვენც მოუკვდით ჩვენი ცოდვებით მასთან ერთად. მაგრამ წყალში არ ვრჩებით, ხო? ამოვდივართ წყლიდან. ეს არის რწმენა იმისა, რომ ღმერთმა აღადგინა ქრისტე, ესე იგი მიიღო ეს მსხვერპლი. დიდება ჩვენ ღმერთს. ადამიანი როდესაც მიდის იმ ქვეყნად, მიყვება ის, რა რწმენაც და რა საქმეებიც ჰქონდა. მერე რიტუალები, ეს ჩვენი სურვილებია. იცით, როდესაც ჩვენ ქელეხზე ვამბობთ ღმერთმა აცხონოს, ან ფეისბუქზე ვწერთ სანთელი და ნათელი და ასე შემდეგ, ეს ჩვენი სურვილები არის. ჩვენ გამოვხატავთ ჩვენ სურვილებს, ისევე როგორც სადღეგრძელოებს, 100 წელი იცოცხლე, ესე იგი არაფერი შეგემთხვეს, გამრავლდი, იჯავრთელე, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს სურვილებია მხოლოდ და რეალობასთან მას კავშირი არ აქვს. ამიტომ 100 წელს ვამბობთ, 200 წელს ვამბობთ და ასე შემდეგ, ხო? რასაც გვიდა ვიტყვით. მაგრამ პავლე მოციქული გვეუბნება რეალობას. სურვილების იმედზე ნუ დადგები. აი მაგალითად, შენ ხავ შვილი და გინდა რომ მოამზადო რეპეტიტორთან, რომ უმაღლესი ჩააბაროს. და მიიყვანე რეპეტიტორთან და რეპეტიტორი და პირველი გაკვეთილია და რეპეტიტორი ეუბნება. როდესაც გამოცდაზე გახვალ, დაი ყველა ამოცანა ამოხსნა. დაი არ შეგეშალოს არაფერი. დაი ჩააკრაკო ყოველივე. და ესე იგი ისე ილაპარაკო, რომ განცვიფრებული იყოს ყველა. და წამოვიდა ბავშვი. მეორე დღეს მივიდა, მეორე დღეს ეუბნება. შენი პირველი ამოცანა და ისეთი შეგხვდეს, რომ ამოხსნაც არ სჭირდებოდეს. რომ ყველა შემოხაზო, რაც შემოსახაზი არის. ისეთი ფურცელი შეგხვდეს, თვითონ შემოხაზოს. და ასე დადის რეპეტიტორთან ბავშვი. და ამაში უხდის ფულს. მიიყვან ასეთ რეპეტიტორთან შვილს? არ მიიყვან. აი ეს არის დაახლოებით ქელეხები და კიდე წესის აგებები. არა ჩემ მეგობარო, მიდის სწორ რეპეტიტორთან, პავლე მოციქულთან და ღმერთის სიტყვასთან. და ტყუილი უმედები ნუ გექნება. და მშობლებმა ერთმანეთს რო უთხრას, ეს მაგარი რეპეტიტორი არის, ისეთ სურვილებს ეუბნება, ესეთი მეჯერ არ მინახავს. მაგრამ ჭკვიანი კაცი რა სიტყვის? მე სურვილების რეპეტიტორი არ ვიცი. მე ყოველ დღე მინდა რომ ისწავლოს. ყოველ დღე არჩევნები გააკეთოს. დიდება იესოს. იცით, ვერ ფასებო. ყველაზე ცუდი ყალბი იმედი არის.
რომელსაც სამწუხაროდ, სამწუხაროდ რელიგია ძლევს, რომელმაც საუკუნეების მანძილზე ძალიან ბევრი ადამიანის გონება მოიცვა. რომელთა ათისათი, ვინაიდან გულით სწამთ სიმართლე, ხოლო ბაგით აღიარებენ გადასარჩენად. ცოცხალზეა ლაპარაკი და არა მკვდარზე. იცით, რელიგია უფრო მკვდრისკენ არის მიმართული. როდესაც ადამიანი კვდება, მე ახსენდებათ მკვდელი, ეკლესია, რიტუალი, მანამდე არ ახსოვთ. მე ახსენდებათ ფსალმუნი. ცხოვრებაში ფსალმუნი არ წაუკითხავს, და მე მიცვალებულს უკითხავენ. აბა, ეს ფსალმუნი, ის ფსალმუნი. სიცოცხლეში უნდა წაიკითხო ფსალმუნი. სიცოცხლეში. ვინაიდან გულით სწამთ სიმართლე, ანუ გულით სწამთ როგორ გამართლდებიან, იციან. ხოლო ბაგით აღიარებენ გადასარჩენად. როგორც წამს, ისე აღიარებ. და ზუსტად ეს აღიარება არის ის, რომელთაც ჩანს როგორ გადარჩები. შენს რწმენას ადასტურებ შენი ბაგეები. შენი საუბრიდან დავინახავ, შენს გულში წამს მადლით გამართლება თუ საქმებით და გეტყვი ცხონდები თუ არა. როდესაც მე გესაუბრები შენ და კითხავ წამს ქრისტეს აღდგომა, შენ იტყვირო წამს. მაშ მითხარი, როგორ ახარ, როგორ ცხონდები. როგორ ცხონდები და მადლით ქრისტემ ჯვარზე აიტანა ჩემი ცოდვები და საჩუქრად მომეცა მე ეს სიწმინდე. და დასტური ამის არის ის, რომ მამამ აღადგინა ის მკვდრეთით. ეხლა მეორეს ეკითხები, გწამს რომ ქრისტე აღსდგა მკვდრეთით, რა თქმა უნდა, სიკვდილითა სიკვდილისა დამთგუნველი გიმღერებ კიდეც. მაშ როგორ ცხონდები, როგორ თუ როგორ ცხონდები, რომ მოკვდები, წესი უნდა ამიგონ. მერე კვერცხი უნდა მიგორონ, მერე პარაკლისი უნდა გადამიხადონ, მერე საკურთხი სიკვდილის შემდეგ. სიკვდილამდე საქმეები მაქვს, არ ცალია ამისათვის. როგორც მეუბნები, ისე დავასკვნი. და შენი ბაგეებით აღიარებ ან ცხონებას, ან დაღუპვას. შენი ბაგეები გეუბნება ამას. დიდება იესოს. რომელთა 10:11. რადგან ამბობს წერილი, ყოველი, ვინც მას ირწმუნებს, არ შერცხვება. ვის ირწმუნებს? იესო ქრისტეს? არა, მთელ ამ პროცესს, რაც მოხდა. ვინც ირწმუნებს, არ შერცხვება. რას ნიშნავს ეს? პავლე მოციქული ამბობს, რადგან დაწერილია. რადგან ამბობს წერილი. მოდი ვთქვათ, რა წერილს ციტირებს პავლე მოციქული. ის ციტირებს ესაიას 28:16. რა წერია აქ? ამიტომ ასე ამბობს უფალი. ეს არის ძველი აღთქმა, ესაია წინასწარმეტყველის სიტყვები. ამიტომ ასე ამბობს უფალი ღმერთი. აჰა, ქვას დავაფუძნებ სიონში, გამონაცად ქვას, ძვირფას ქვაკუთხედს, საიმედო საძირკველს და მასზე მინდობელს შიში ვერ აჩქარებს. ანუ ესაია ამბობს, რომ ესაია წინასწარმეტყველებს. ვიზე წინასწარმეტყველებს? იესო ქრისტეზე. და ის ამბობს, მე დავდებ სიონში ქვას და ვინც მას მიენდობა, შიში ვერ აჩქარებს. ეს დაახლოებით ისე არის, როდესაც შენ ხარ ციხესიმაგრეში, ან შენ ცხოვრობ ქალაქში და გეუბნებიან, რომ
ქალაქს მტერი მოადგა და ალყა შემოარტყა. შენ გაქცევის სურვილი არ გექნება. ჩავალაგე ბარკს და ნელ-ნელა შეიძლება გავეცალო. ვინც მასია მინდობილი, გულის ბაგაბუგი არა აქვს არაფერზე, შვიდათ არის მაშინაც კი, როდესაც მტერი მოდის, დიდება იესოს. რომელთა 10:12-ში წერია. და ამაში არ არის განსხვავება, აგრძელებს პავლე მოციქული. რაში არ არის განსხვავება? აი ამ რწმენაში, რაზეც ვლაპარაკობთ ახლა. და ამაში არ არის განსხვავება იუდეველსა და წარმართ შორის. ვინაიდან ერთი უფალი არის ყველაზე, ის უქვია ყველასათვის, ვინც მოუხმობს მას. არავითარი წილხვედრილობა და რჩეული ვართ და ეს არა, განსხვავება არ არის ამაში. რა პრობლემა ქონდა იუდეველებს? ჩვენ რჩეული ერი ვართ. ხოლო ჩვენ გადავრჩებით, ჩვენ ღმერთთან ახლოს ვართ, ჩვენ რო ვართ, ასეთი არავინ არ არის. თავად წეულები დადიოდნენ, მაგრამ პავლე მოციქული ამბობს, რომ მორჩა, განსხვავება არ არის. ქართველებიც, რუსებიც, ოსებიც, უკრაინელებიც, აფხაზებიც, ფრანგებიც, გერმანელებიც, ყველანი ერთნი არიან ამ ამბავში. ის უხვია ყველასათვის, ვინც მოუხმობს მას. გალატელთა 6:15-ში წერია. ვინაიდან ქრისტე იესოში არაფერს ნიშნავს, არც წინადაცვეთა და არც წინადაუცვეთელობა, არც ღვთისმშობლის წილხვედრულობა და არც არცილხვედრილობა, არც მართლმადიდებლობა და არც პროტესტანტობა, არც გვარიშვილობა და არც სოციალური მდგომარეობა, არამედ მხოლოდ ახალი ქმნილება. რა არის ეს ახალი ქმნილება? შენი გონების განახლება და ზეციდან შობა. დიდება იესოს. გალატელთა 3:27-29-ში წერია. ვინაიდან ყველანი, ვინც ქრისტეში შთაიფლეთ, ანუ მოინათლეთ, ქრისტეში შეიმოსენით კიდეც და აღარ არსებობს არც იუდეველი და არც ბერძენი, არც მონა და არც თავისუფალი, არც მამრი და არც მდედრი, არც ეპისკოპოსი და არც უბრალო მორწმუნე, არც მაღალყოვლად უსამღდელოესი და არც არაფერ უსამღდელო, არაფეროსი, არც უწმინდესი და უნეტარესი და არც ესე იგი ყველაზე გაღლეტილ მოღლეტილი მორწმუნე. ყველანი არის მადლით გადარჩენილი და ყველა არის წმინდანი იესოში შემოსილი. დიდება იესოს. ვინაიდან თქვენ ყველანი ერთი ხართ ქრისტე იესოში, რამ გაგვეერთიანა? მადლმა, საჩუქარმა. ყველას ერთი საჩუქარი გვაქვს. ყველას დაგვირიგეს ესე იგი ლამაზი ვარდი, ერთნაირი ვარდი. ამიტომ განსხვავება აღარ არის ამაში ჩვენში. და თუ ქრისტეს ნიხართ, მაშ აბრაამის თესლი ხართ. ანუ თქვენი მამა აბრაამია, აბრაამის შთამომავლები ხართ და მემკვიდრენი აღთქმის მიხედვით. ანუ რაც აბრაამს მისცა ღმერთმა აღთქმა, ყველა აღთქმა თქვენ გეკუთვნით. ის კი არა, ჩემო მეგობრებო, ქართული ენით შეიქმნა ყველაფერი და ქართულ ენაზე აწყობილი ყველაფერი და საქართველო გაბწყინდება და ესე იგი ყველგან შიმშილი იქნება და ჩვენ ღორისხორცი გვექნება და ესე იგი ყველგან მოვა ანტიქრისტე და ჩვენთან ვერ მოიკიდებს ფეხს. ეს არის სულ სხვა რამ. სხვა ორბიტაზე ტრიალი არის.
არამედ შენ ხარ აბრაამის შთამომავალი და მისი აღთქმის მემკვიდრე. საქმეების 15:6-დან 9-ში წერია. შეიკრიბნენ მოციქულნი და უხუცესნი ამ საკითხის გასარჩევად. რა საკითხი იყო? ეს საკითხი იყო წინადაცვეთის შესახებ. ხანგრძლივი მსჯელობის შემდეგ პეტრე ადგა და უთხრა მათ: კაცნო ძმანო, თქვენ იცით, რომ ღმერთმა პირველი დღეებიდანვე ამომირჩია თქვენ შორის. უპირველესად ეს არის კორნილიოსის ამბავი, როდესაც იქადაგა წარმართის სახლში და ამით უსაყვედურობდნენ. ამომირჩია თქვენ შორის, რათა წარმართებს ჩემგან მოესმინათ სახარების სიტყვა და ერწმუნათ. გულთამხილველმა ღმერთმა მათაც დაუმოწმა სულიწმინდის მიცემით, როგორც ჩვენ. განსხვავება არ არის ჩვენსა და მათ შორის, რადგან რწმენით განწმინდა მათი გულები. არ არის განსხვავება ძვირფასებო მას შემდეგ, რაც ჩვენ მოვედით უფალი იესო ქრისტეში. მოდით წამოდგეთ ყველანი. დიდება იესოს.